Teatris, kinos, musikisa da koreografiis muzeumshi 3000-amde masala sheistavles, romelits Mikheil Chiaurelis profesiul da sazogado moghvatseobas ekheba. Dalukuli konvertebis gakhsnis shemdeg mokolebarebma rejisoris filmebis gegmasats miakules, mas shoris aris im filmebis scenarebis, romlis gadaghebats Mikheil Chiaurelma ver moakherkha. Muzeumshi ukve mushaoben am tserilebis elektronuli versiis shesaknulad, romelits spetsialur webgvelze daideba. Sopam dinaraze giambobt. მოგონებებით წარსულზე, ბავშვობა, ოჯახი და დიღომში გატარებული წლები, თავისი ცხოვრების ყველა მნიშვნელოვან პერიოდს ფურთოლზე წერდა. აქ იგონებს თავის ბავშვობას, თავის მეზობლებს დიღომში, ახალგაზრდობაში. იგონებს თვითონ როგორი იყო. 3000-ამდე მასალა, რომელიც თეატრის, კინოს, მუსიკისა და ქორეოგრაფიის მუზეუმში შეისწავლეს, მიხეილ ჭიაურელის ბიოგრაფიას პროფესიულ და საზოგადო მოღვაწეობას ეხება. მასალის დამუშავების დროს სპეციალისტებმა რეჟისორის შესახებ ამ დრომდე უცნობი ფაქტები გაიგეს. აღმოჩნდა, რომ გადასახლებაში მყოფი რეჟისორი თვითმკვლელობაზე ფიქრობდა. მე ესეთ შთაბეჭდილება მაქვს, რომ თავისთვის წერდა, იმიტომ რომ უნდა ძალიან თავის მოკლა. Და სასოწარკვეთილი ადამიანი ხა, ეს წერილები სამწუხაროდ დიდი ნაწილი მათი კონვერტით არ არის. ამიტომ მე ვერ ვიტყვი, რომ ეს წერილი ან გამოუგზავნა, ან არ გამოუგზავნა. რომ გამოეგზავნა ეს წერილები, ნუ ქალბატონი ვერიკოსთან მიწერილი წერილი, ალბათ ისევ ჩვენს არქივში მოხვდებოდა. Კონვერტების გახსნის შემდეგ კვლევარებმა რეჟისორის ფილმების გეგმასაც მიაკვლიეს. მათ შორისაა იმ ფილმების სცენარებიც, რომლის განხორციელება მიხეილ ჭიაურელმა ვერ შეძლო. რესტავრაციისთვის მზად არის 1959 წელს გადაღებული ფილმის ბერლინის დაცემის კადრირებული რუკა. გენერალ პერევიორტკინის რაიხსტაგის აღების საბრძოლო გეგმას ხელს თავად პოლკოვნიკი უტინი აწერს. ისეთ მასალებს წავწნით, როგორც არ ვთქვათ, აი ეს ელემენტარული რაიხსტაგის გეგმა, ბერლინის დაცემა. თავისივე ჩანახატებით, ჩანაწერებით და მითითებებით, თუ როგორ და რანაირად უნდა განხორციელებული იყო ეს ყველაფერი. მუზეუმის საარქივო ფონდში არსებული მასალით ყველაზე დიდი ადგილი მიხეილ ჭიაურელს უკავია. წერილებიდან კარგად ჩანს, თუ როგორი გავლენა ჰქონდა მაშინ საზოგადოებაში ქართულ რეჟისორს. აი ამ მრავალრიცხოვან დოკუმენტს შორის არის ასეთივე მრავალრიცხოვანი რაოდენობა მნიშვნელოვანი და ეროვნული დატვირთვის მასალების. აქედან გამომდინარე, კვლევარს მიეცემა საშუალება ნახოს არამარტო მეოცე საუკუნის დასაწყისის ქართული კინოს ისტორია, არამედ ნახოს ისტორიისათვის ძალიან საყურადღებო ფაქტები. 3000 დოკუმენტის გაცნობა მალე ნებისმიერ შეეძლება. მიხეილ ჭიაურელის წერილების ელექტრონული ვერსია გაკეთდება და სპეციალურ გვერდზე აიტვირთება.